ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია პროკურატურას და საშიլ აღსრულების სამინისტროს კლდანის მერვე დაწესებულებაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით სპეციალური განცხადებით მიმართავს. არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით, რომელიც მათ ერთ-ერთმა პატიმარმა მიაწოდა, ამ დაწესებულებაში კვლავ არიან ეგრეთ წოდებული ციხის მაყურებლები. საუბარია ორ პატიმარზე, ვისი ვინაობაც ასევე სახელდება და რომლებსაც საიას ინფორმაციით ციხის ადმინისტრაცია ხელს არ უშლის. ისინი კი ზეწოლას ახორციელებენ პატიმრებზე. საიას განცხადებასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ საშიլ აღსრულების სამინისტროში. შავლე გურგენიძე ამ განცხადებაში მიუთითებს იმას, რომ ეგრეთ წოდებული მაყურებლები მათ თხოვენ სხვადასხვა სახის ზურულებს და იმ შემთხვევაში თუ ამ თხოვნას არ ასრულებენ, ასევე ადმინისტრაციის მეშვეობით სხვადასხვა გვარზე წოლას ახდენენ. მოვაპირებთ, რომ მივმართოთ პროკურატურას და საშიլ აღსრულების სამინისტროს ამ ფაქტის, ამ გარემოების დამატებითი შესწავლის მიზნით, უნდა დადგეს პასუხისმგებლობის საკითხი როგორც ადმინისტრაციის, ასევე ამ პატიმრების მხრიდან.